closely for me. The students here today, entering for your dedication to nurturing Gabriela Opria, Assistant Professor of Patriot. To his support, we have a strong cooperation. Dear Mark, your specialty to the medical profession. The program is United States Government, Embassy of United States. On the value of education, especially in the areas of the American MD program. We see distinguished guests, faculty. Collaboration and partnership among all fields, including health and education. Ahmed Ular Alvin George Johnson. Anashwara Balagopal Athena Jayakunudi. Elvis Joseph Ginu Para Marikar. Thank you, Mr. Minister. Thank you, Professor Adachkari. Ღევანდელი ღონისძიება ეძღვნება ესეთ მნიშვნელოვან მოვლენას, როგორიც არის ერთობლივი სასწავლო პროგრამის დაწყება ემორის უნივერსიტეტსა და თბილისის სამედიცინო უნივერსიტეტს შორის. ეს არის უკვე მეხუთე წელი, რაც ეს გაერთიანებული პროგრამა ეწყება და მნიშვნელოვანი არის იმითი, რომ ბევრად მეტ შესაძლებლობას მიცემს და ბევრად მეტ ცოდნას ჩვენ სტუდენტებს. თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში დღეს იმართება თეთრი ხალათების ცერემონიალი. ეს ცერემონიალი უკვე ტრადიციულია ჩვენთან ექიმის მომზადების ამერიკული პროგრამის სტუდენტებისათვის. მეხუთე წელია, რაც თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში ეს პროგრამა ხორციელდება. პროგრამა შემუშავებულია თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის და ემორის უნივერსიტეტის ურთიერთთანამშრომლობის შედეგად. ის ძალიან გავს ამერიკულ პროგრამას, ემორის პროგრამას და მცირედად ადაპტირებულია ჩვენი უნივერსიტეტისათვის. ამ ღონისძიებაში მონაწილეობა ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი და პრივილეგია. ცერემონიაში, რომელიც ეძღვნება სტუდენტებს საქართველოდან და მის ფარგლებს გარეთ, მათ ჩააბარეს ამერიკულ სამედიცინო პროგრამაზე. ეს არის კიდევ ერთი მაგალითი ჩვენ ქვეყნებს შორის პარტნიორობისა და იმ ინვესტიციების, რომელიც მომავალი თაობის კეთილდღეობისკენ არის მიმართული.